რატომ ტოვებენ გორს ახალგაზრდები? Მიგრაცია, რომელიც ქალაქის ერთ-ერთი პრობლემაა, წლებია გრძელდება. Რას ურთ ახალგაზრდებს და რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება მათთვის? დავით ქურდაძისა და ნინა მირუაშვილის სიუჟეტში ნახავთ. Ნინი ზერაკი და წუხს, რომ გორს ახალგაზრდების დიდი ნაწილი ტოვებს და საცხოვრებლად დედაქალაქში გადადიან. Იგი ამის მიზეზად ქალაქში არსებულ რიგ პრობლემებს ასახელებს. Ამბობს, რომ ახალგაზრდებისთვის არ არის შემეცნებით გასართობი ადგილები. Უჭირთ დასაქმება და არაა შესაბამისი ხელშეწყობა იმისა, რომ მათ საზოგადოებაში თავი დაიმკვიდრონ. ეს პრობლემები არის სივრცეების არქონა, რომელიც ერთ-ერთ მთავარ პრობლემას წარმოადგენს. ასევე არის გასართობი აქტივობები, რომლებიც ძირითადად არ ტარდება, ან თუ ტარდება, ეს ძალიან პრობლემაა რაიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ვერ ახერხებენ აქ ჩამოსვლას. ფინანსების გამო ტრანსპორტირება ჯდება ძვირი. შემდეგი პრობლემა შეგვიძლია დავასახელოთ, რომ არ არის დასაქმების პერსპექტივები. Და დასაქმების პერსპექტივის არქონის გამო მათ უწევთ თბილისში წასვლა, რადგან გორში ფაქტიურად არ არის ეს სამუშაო, სადაც ახალგაზრდები დასაქმდებიან და კარიერას აიწყობენ რაღაც აი სტაჟირების გარეშე, ან უნივერსიტეტის დამთავრების გარეშე. გორში გასართობი და შემეცნებითი ადგილების ნაკლებობაზე საუბრობენ სხვა ადგილობრივებიც. ამბობენ, რომ ქალაქში არც შემეცნებითი განათლების მიღებაა შესაძლებელი და სწორედ ამ მიზეზების გამო ისინი საცხოვრებელს იწვლიან. ახალგაზრდების სურვილია, რომ ხელისუფლებამ ამ მიმართულებით რაც შეიძლება მეტი გააკეთოს. როგორც ასეთი გორი არის პატარა ქალაქი, ამ ქალაქში არ არის გასართობი ადგილები ახალგაზრდებისთვის. ისინი ამ პატარა ქალაქში ვერ იმკვიდრებენ საკუთარ თავს. უნდა იყოს სკოლებში შესაბამისი განათლება, უნდა იყოს ღამის კლუბები, უნდა იყოს სპორტული აქტივობები უფრო ხშირად, იმიტომ რომ ეს ძალიან წააგდება ჩვენ ქალაქს. სწორედ ამ ეს არის იმ ყველაფრის მიზეზი, რომ ჩვენი ქალაქის ახალგაზრდები მიდიან სხვადასხვა ქალაქებში თავის დასამკვიდრებლად. როგორში არ არის ისეთი დაწესებულებები, სადაც ახალგაზრდა ხალხი ანუ ჩემი ასაკის ტოლები კარგად გაატარებენ. ელემენტარული არ არის ფილმი, შვენების საშუალება, არ არის ბოულინგ დაწესებულებები, ან თუნდაც ნორმალური სკვერი. ანუ ერთი სტალინის ბაღი გვაქვს და ისიც უფრო მუზეუმად გამოდგება ვიდრე სკვერად და ამის გამო ბევრი ახალგაზრდა ქტოვებს, რომელსაც შეიძლებოდა რომ ქალაქისთვის ძალიან გამოსადეგები ყოფილიყვნენ და ამავდროულად ეს ქალაქი ყველა ამ ახალგაზრდას რძირავს იმის გამო, რომ რამოდენიმე საათი არ აქვთ რომ თავი კარგად იგრძნონ. ახალგაზრდების გარკვეული პრობლემური საკითხების გადაჭრა გორის მუნიციპალიტეტის მერიის პრეროგატივაა. ხინჩეგაშვილის უწყებაში ფუნქციონირებს ახალგაზრდული განყოფილება, რომელმაც უნდა განახორციელოს შესაბამისი პროგრამები და ხელი შეუწყოს მათ განვითარებას. გორის მუნიციპალიტეტის მერიის ახალგაზრდული განყოფილების ხელმძღვანელი დიმიტრი გოგიაშვილი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტში არაერთი ახალგაზრდული პროგრამა ხორციელდება, მათ შორის საერთაშორისო დონეზე. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აქტიური პროგრამა, რომელიც მოიცავს ორგანიზაციების და ახალგაზრდული ახალგაზრდული კლუბების დაფინანსებას, ან ნებისმიერ ორგანიზაციას, რომელიც არის ახალგაზრდებთან კავშირში, არის ახალგაზრდული ორგანიზაცია, შეუძლია შემოიტანოს მუნიციპალიტეტში პროექტი და გაუწიოს თანადაფინანსება. ასევე მაქსიმალურად ხელს უწყობთ ახალგაზრდებს, ნიჭიერ ახალგაზრდებს, რომ წავახალისოთ და სხვადასხვა აქტივობებში ჩავსვათ. წელს მარტო გორის მუნიციპალიტეტს პარტნიორებთან ერთად 30-ზე მეტი ახალგაზრდა ყავდა გაშვებული ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და მერმის ეს რიცხვი გაცილებით გაიზრდება. უბრალოდ საჭირო ახალგაზრდების აქტიურობა. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი კულტურის მიმართულებით ის აიპები, რომლებიც მუშაობენ აქტიურად და შესაბამისად ზდიან ჩვენ ვარსკვლავებს, რომლებიც საერთაშორისო დონეზე, არა მარტო საქართველოს დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზე უკვე აღიარებულები არიან და დიდ წარმატებებს აღწევენ. ასევე შეხვედრების თავშეყრის ადგილებს გულისხმობ, რომ ახალგაზრდული ცენტრები გვაქვს. გორის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდების პრობლემა წლებია დგას. ისინი ქალაქში გასართობი ადგილების ნაკლებობასა და შემეცნებითი თუ სპორტული ღონისძიებების არარსებობაზე ხშირად საუბრობენ. შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით კი ხშირია შემთხვევები, როდესაც ისინი ქალაქს ტოვებენ და თავის დამკვიდრებას სხვაგან ცდილობენ.